გამარჯობა მეგობრებო, იცით მე ვარ ინგა ბლესი, მე ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ ხვდა წილად ბედნიერება და პატივი ავიღო ინტერვიუ თქვენგან. ძვირფასო საყვარელო, ცოტა მე ვღელავ, მაპატიეთ. სერგეი კოვალოვი, პროფესორი, ფსიქოლოგიის პროფესორი, ფილოსოფიის პროფესორი, ფსიქოთერაპევტი. ო, მერე დააწერთ ამას. ამ მშვენიერი ინსტიტუტის დამფუძნებელი, ინსტიტუტი ინოვაციური ფსიქოტექნოლოგიებისა და ინტეგრალური ნეიროპროგრამირების მეთოდის დამფუძნებელი. Мы гами мартла, бедис не бира. Უკვე 5 წელია, რაც თქვენს ვიდეოებს უყურებ YouTube-ზე, სწავლობ თქვენთან, თქვენს სემინარებზე ვარ ნამყოფი. Мы ვარ საქართველოს წარმომადგენელი IBL აკადემიის. ჩვენ ონლაინ განათლებით ვართ დაკავებული, коучинги, психология, энергетикули. მიმართულებები ენერგეტიკის პრაქტიკები და так далее. И вот я пришла. Да мовиди თქვენთან. Молапаракებაზე Елизавета Сергеевнастан. Ну, პირველი ნაბიჯები გამეკეთებინა. ჩვენი თანამშრომლობის შესახებ, რომ ჩვენი აკადემია იყოს თქვენი ინსტიტუტის წარმომადგენელი საქართველოში და ასე გამიმართლა, რომ მეგრევე მოხდი, როცა თქვენ ხართ აქ. ეხა შეგძლიათ კითხვა დამისად. ოკეი. კარგი, მე ვღელავ, მაგრამ ეს არ ავშავს. როგორ? საიდან დაიწყეთ თქვენ თვითონ? მე ვფიქრობ, ბევრისათვის, ჩვენი მაყურებლებისათვის, რომლებიც თქვენთან პირველად გნახავენ და გაგიცნობენ, მესმის, რომ მილიონჯერ გაქვთ ამაზე ნათქვამი, მაგრამ ჩვენთვის საინტერესოა. კი, ვიტყვი და გაგაოცებთ, იმიტომ რომ მე საკუთარი ნევროზით დავიწყე, მე არ გამიმართლა ცხოვრებაში, იმიტომ რომ ჩემი მშობლები თავისთავად იყვნენ დაკავებულნი, мама ბაიკალზე იყო გადაკარგული, დედა თავისითავითა და სტუდენტებით იყო დაკავებული და მე მიტოვებული ვიყავი. ცოტა ველურ ბავშვად გავიზარდე და როგორც აღმოჩნდა, მე თეთრი ყვავი ვიყავი ჩემს საზოგადოებაში. რაღაცნაირად სხვანაირი ვიყავი. როგორ რაში იყო განსხვავება ვერ გეტყვით, მაგრამ სხვანაირი ვიყავი. და ამიტომ თავიდან ფსიქოთერაპიით კი არა, სამბო და ბოქსით მომიწია დაკავება, რომ თავი დამეცო. მე კი მივხვდი შემდეგ რაღაცას, რომ აი ამ მოცემულობას რაღაცა უნდა ვუყო, იმიტომ რომ შეიძლება გარეგნულად ეფექტური ცხოვრება ვიცხოვრო, მაგრამ შინაგანი კმაყოფილება არ იქნება. და ესე გამოვიდა, რომ ჩაობარი MGU-ში გეოლოგიურზე და შემდეგ გადავედი ფსიქოლოგიურზე და როდესაც პროფესიონალი გავხდი, მივხვდი რომ ყველა სისტემა რაც შევისწავლე, რაღაცაში მაწყობდა, მაგრამ საბოლოოდ ვერ მივიღე შედეგი. და გავაკეთე ის, რაც უნდა გამეკეთებინა, შევაგროვე ეს ყველაფერი საუკეთესო, შეცვალე მეთოდოლოგია, მიდგომა ფსიქოთერაპიის მიმართ და საერთოდ შემთხვევით გაჩნდა ინტეგრალური ნეიროპროგრამირება. მე ვთვლი, რომ ვიღაცა მომცა ეს ზემოდან, ეს ცოდნა და აქამდე მაძლევს. ესე იგი, რაც ნიშნავს, რომ სწორ გზაზე მივდივარ. ნევროტიკებს ეშინიათ ხოლმე, რომ ფსიქოთერაპევტი როგორ გავხდებიო, მაგრამ გეტყვით, რომ დიახსწორად ნევროზიანი ადამიანებიდან საუკეთესო ფსიქოთერაპევტები გამოდიან, იმიტომ რომ სრულიად ჯანმრთელი ადამიანი ვერ გაუგებს ნევროზიანი ადამიანის ტანჯვას. აბსოლუტურად გეთანხმებით. მე უტილიტარულად შევქმენი ეს ყველაფერი პირველ რიგში საკუთარი თავისთვის. ვიმუშავე საკუთარ თავზე და ვცხოვრო ბედნიერად და ეხმარებით სხვებს. თუ კი არ გასცემ, არ მოგეცემა. გააზიარე. არ მოგეცემა. ეს ასია ნამდვილად. შეიძლება ზოგი ფიქრობს, რომ ძალიან ბევრს გავცე, მაგრამ მე კიდევ ბევრს მივიღებ და გაუზიარებ ადამიანებს მიხელმისაწვდომ ფასად. ყოფილ ხართ ჩვენთან საქართველოში? ნუ გააჩნია ახლა, როგორ მივიჩნევთ პოლიტიკური რეალობები იცვლება დრო და დრო. მე ვარ აჭარაში და აფხაზეთში ნამყოფი, მაგრამ თბილისამდე ვერ მივედი, თუმცა ძალიან მომწონს, რასაც ვუყურებ.
ძალიან მომწონს ადამიანები, მათი გახსნილობისა, მიმღებლობის გამო, სტუმარმა სპინძლობის გამო. ისინი აგიქვამენ როგორც ადამიანს. ძალიან დიდი დასავლური ზეგავლენაა და ახლა ადამიანს როგორც ფუნქციას აგიქვამენ. ეს კი არა ვინ ხარ, არამედ პროფესიით ვინ ხარ. თუ დიზაინერი ხარ, მაშინ ესეგი შემიძლია გამოგიყენო. საქართველოში ეს არ იყო, არ ვიცი ხა როგორ არის. იმედი მაქვს, რომ შევინახეთ ეს ჩვენი მიდგომა ადამიანებისადმი. სამზარეულოზე რას ამბობთ? О. Мы же так этим гордимся. Როგორც კი თქვით, რომ ქართველი ხვარო, მაშინვე ოჩალეში და ხვანჭკარა მომიტევდა თავში. ნახევრად კვილი, ნახევრად მშრალი ღვინოები. ო, სამზარეულო კი. ეს განსაკუთრებული ნაციონალური სიამაყეა, კულტურული სიამაყეა თქვენი და დიდი პატივისცემით ვეპყრობი ამას. და მოხარულია, რომ ეს ტრადიცია შეინახა საქართველოს. იმედი მაქვს, რომ მექნება საშუალება, რომ თქვენ სტუმრად გვესტუმროთ და გიმასპინძლოთ. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი თანამშრომლობა შედგება. რას ეტყოდით ჩვენს მომავალ სტუდენტებს? იმედი მაქვს, რომ თქვენი ინსტიტუტი, ინოვაციური ფსიქოტექნოლოგიების ინსტიტუტი წარმოდგენილი იქნება საქართველოში. რას ეტყოდით მომავალ სტუდენტებს? არა მხოლოდ სტუდენტებს, ყველა ადამიანს ეტყოდი და მთლიან კაცობრიობას. ის სასტარტო მოცემულობა, რაც გაქვთ, ეს არ არის ის, რაც მთელი ცხოვრება გეკნებათ. და თუ კი ვინმე პირში ოქროს კოვზით გაჩნდა, ნუ გაგიხარდებათ, იმიტომ რომ ადამიანი იზრდება, როდესაც ის გადალახავს გამოწვევებს. და ასეთი ოქროს კოვზიანი ადამიანები გიჟდებიან უსაქმურობით, იმიტომ რომ არიციან რა მოინდომონ, ყველაფერი აქვთ. ის კი ვისაც არ გაუმართლა, იმას ვეტყოდი, რომ მე ძალიან არ გამიმართლა, მაგრამ ამავე დროს ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ ბევრი რამ მქონდა გადასალახი. და ამიტომ გამოდის, რომ თავი რაც უნდა ვიცოდეთ, არც ისე წარმატებული მდგომარეობა არ არის სამუდამო, ეს დროებითია. და ეს მდგომარეობა არ არის დაკავშირებული სოციალურ-ეკონომიკურ პოლიტიკურ მოცემულობასთან, არამედ თქვენს თავშია და თქვენ საზროვნებაშია საქმე. ის თუ რა არის თქვენს ცნობიერებაში? ის რაც მოგეცა, შეიძლება კომუნალკას, კომუნალურ საცხოვრებელს შევადაროთ და თუ კი შენ გარკვეულ ძალისხმევას მოახმარ, შეგიძლია გადახვიდე ცალკე ბინაში, მერე კი ცალკე დიდ სახლში. აი ესეთი ანალოგია. გაბედეთ. გაბედეთ. თავი ესაა. და შესაბამისად გესმოდეთ, რომ ცხოვრება ყველაზე საინტერესო თავგადასავალია, რაც ამ რეალობაში გეძლევათ. იმიტომ რომ სხვა რეალობებიც არსებობს, სხვა ცხოვრებები. მე გავიხსენე ჩემი წინა ცხოვრებები, დროდადრო მახსენდება ხოლმე, ზუსტად ვიცი. და სწორედ ამიტომ ცხოვრებას სრული სერიოზულობით მიუდექით, არა მხოლოდ საკუთარი მოთხოვნილებების დაკმაყოფილების კუთხით, არამედ რომ საკუთარი თავისა და გარშემოყოფების პატივისცემა მოიპოვოთ, თვითაქტუალიზაცია, საკუთარ თავის გამოხატვა და მნიშვნელოვანია მსახურება. როგორც ამბობდა პოეტი, თუ ცხოვრობ, უნდა იცხოვრო როგორც სიცოცხლის მებრძოლმა, ცხოვრების მებრძოლმა. მაშინ ძალიან დიდ სიმაღლებს შეგძლიათ მიაღწიოთ, ისეთებს, რომელიც ვერც კი წარმოგიდგენიათ. და ზე ადამიანის კონცეფცია გამომდინარეობს იქიდან, რომ ყოველ ადამიანს შეუძლია განვითარდეს კოსმიურ არსებად და მისი პოტენციალი გაცილებით უფრო დიდია, ვიდრე თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ. წარმოსახვა არ გეყოფათ, მაგრამ ეს არის გზა. და თუ კი ინტეგრალური ნეიროპროგრამირებით დაკავდებით, ამ გზაზე დადგებით. მე კი მხოლოდ თქვენს ძალისხმევაზეა დამოკიდებული. იმიტომ რომ არ იქნება ეს ძალისხმევა ამაო, ეს იქნება სწორი, სწორად მიმართული, ყველაზე ეფექტურ მიმართულებით გამოყენებული, რაც თანამედროვე ფსიქოლოგიაში არსებობს. ჩვენ ახლა ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგიებით ვსარგებლობთ. არ დავდივართ უძველესი მანქანებით, უძველესი ტელეფონებით არ ვრეკავთ, მაგრამ
Ratom veri gebs, bevri adamiani rom is skolebi, romlebic 19 saqunishi chamoqalibda is teoriebi da is instrumentebi akhla tekhnologiurat. Isini ki tavis droze zalyan kargi iqo, magram akhla tekhnologiurat mozvelebulia. Chven ki gvaqs qvelaze tanamedrove tekhnologiebi dghesdgheobit. Შეიძლება ქუშა ჩაის კოზით ამოთხარო, შეიძლება ექსკავატორით თავად ირჩევ ინსტრუმენტს. Поэтому мы, так сказать, грубо говоря, гору песка можно копать чайной ложкой, а можно экскаватором. Да, да, мне очень. დიდი მადლობა ძალიან მომწონს ეს შედარება. გამოვიყენებ შემთხვევას და დაგისვათ ჩემგან პირადად ამ კითხვას, როგორ ფიქრობთ, დღევანდელი სიტუაცია მთელ სამყაროში ვირუსთან დაკავშირებით? Ратом мохта ეს ყველაფერი და რისკენ გვიბიძგებს კაცობრიობას. ო, ძალიან კარგად ვიცი მე ამაზე პასუხი. ამიტომაც კითხეთ. ეს არის ომის ჩამნაცვლებელი. როდესაც ახალ ტექნოლოგიურ დონეზე გადადის კაცობრიობა, ეს ომთან არის დაკავშირებული. ახლა ომები აღარ არის და უკვე ვიცით ვინ შექმნა ეს ვირუსი, არ დავასახელებ. მან ვერ გაითვალისწინა, რომ თვითონ ვერ გადაურჩებოდნენ თავისივე შექმნილ ვირუსს. არ გამოუვიდათ, იმიტომ რომ გამჭოლია სამყარო დღეს. ცოტა ზემოდან რომ შევხედოთ, თუკი სამყარო გონიერია, სამყარო როგორც ქაოსის ზრდა, ენტროპიის ზრდა, ადამიანის ფუნქცია კი სტრუქტურის შექმნაა. და ეს არის სამყაროს რეაქცია ჩვენს მიერ შექმნილ ქაოსზე, იმიტომ რომ ყველაზე მოწინავე ქვეყანა ყველაზე მეტ ქაოსს ქმნის. ძალიან დიდ არეულობებს ქმნის. ჩვენ დავკარგეთ ჩვენი შენების ფუნქციები და რომ შეგვახსენონ რომ ჩვენ ვართ ადამიანები და არა ცხოველები, რომელიც მხოლოდ თავის მოთხოვნილებებს ექვემდებარება. სწორედ ამიტომ აი ეს გამოწვევა დაგვჭირდა. ამას წინათ სრულიად შემთხვევით ვუყურებდი ტელევიზორს და ერთ-ერთი ფილმის გმირი უცხო პლანეტელი ეუბნება დედამიწელს. ჩვენ თქვენთან მოვედით, რომ გითხრათ, რომ ჩვენ კი მაგამ გავანადგურეთ საკუთარი თავი და რომ მივხვდით, რომ ამას ვაკეთებდით, მაშინ გავჩერდით და თქვენც იგივე საკეთებთ. ოპონენტი ეუბნება: კი, ჩვენთანაც იგივეა. ჩვენ სანამ არ გავიგებთ, ვერ მიხვდებით, რომ თავად საკუთარ თავს ვანადგურებთ, მაშინ მანამდე არ გავჩერდებით. იმედი მაქვს, რომ გავიაზრებთ ამას, იმიტომ რომ ყველა ნიშანი ამაზე მიგვითითებს. ეს არის სისტემა, რაზეც შემიძლია ფაქტებით საათობით ვილაპარაკო. ეს არის კლიმატის გაუარესება და ყველაფერი დანარჩენი, კრიზისიც, რომელიც მთელ სამყაროშია. ყველა ძველი მოდელების მგრევა. აღარ მუშაობს აღარც ერთი მოდელი. ჩვენ გვთავაზობენ, რომ ახალი პარადიგმა ავიღოთ ყოფისა, განვითარებისა. ამას კი აღარ გვთავაზობენ, გვაიძულებენ, გვთხოვენ. ადამიანი, რომელმაც ვიცი, რომ ცხოვრება უსასრულოა, მე როდესაც აქ ყველაფერი დაინგრევა, მე უკვე სხვა ქვეყნიერებაში ვიქნები, სხვა სამყაროში. ბოლო კითხვა: რას ურჩევდით რიგით ადამიანს, რომ ამ მოცემულობას როგორ უნდა გაუმკლავდეს, მან კონკრეტულად რა უნდა გააკეთოს? ამისათვის ჩვენ მუდმივად ჩვენს ძალისხმელას არ ვიშურებთ. ჩვენ საკმაოდ დიდ შრომას ვდებთ და რა თქმა უნდა ეს შრომა უნდა იყოს ანაზღაურებადი ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ სრულიად ხელმისაწვდომი ვებინარები, მაგალითად საკუთარ თავის აპგრეიდი, სხვადასხვა ვებინარები ჩვენ ინსტიტუტის საიტზე დევს, რომლებიც აბსოლუტურად ხელმისაწვდომია და ქალაქის ცენტრიდან აეროპორტში მისვლის ფასი სტოლფასია. ეს რეალურად ეხმარება ადამიანს. თქვათ, ადამიანს არ შეუძლია ჩვენთან ჩამოსვლა, მაგრამ აბსოლუტურად ხელმისაწვდომია. აგერ თქვენ შექმნით ჩვენს კურსებს თქვენთან. მოდით, მობრძანდით ამ კურსებზე. გესმოდეთ.
რომ როდესაც გაივლით პრაქტიკოს კურსს, ეს არის თვეში ერთხელ 2-3 დღე. სრულიად შესაძლებელი ამისათვისება. თქვენ არაუბრალოდ სპეციალობას მიიღებთ, არამედ როდესაც დაამთავრებთ ამ კურსს, თქვენ იქნებით აბსოლუტურად სხვა ადამიანი. მოხდება საკუთარ თავზე მუშაობა. ის კი არა და როდესაც ადამიანი თავის თავზე არ მუშაობს და უბრალოდ მიყურებს სცენაზე სხვასთან რომ მუშაობ, ის მაინც ამუშავებს თავის საკითხს. როცა ადამიანი გვეწინააღმდეგობა და ცვლილებები არ უნდა, მე ვეუბნები ხოლმე, აი ეს წარმოიდგინეთ, ეს გააკეთეთ, ეს გააკეთეთ და მე ადამიანი ამას პრობლემა გაქრა. ვაუ, გაქრა, რა გააკეთეთ? აი, ასე გააკეთეთ. სწორედ ესა აუცილებელი, იმიტომ რომ რაღაცა უცნაური კითხვაა, ხო? ჩვენ ყოველწლიურად ტელეფონს ვცვლით. აი ახლა 2 წელია ტელეფონი მაქვს და ხომ არ გამოვცვალოთ, ხო? 5 წელიწადში ერთხელ მანქანას ვცვლით. ყოველთვის ახლის მიღება გვინდა და იმას ვერ ვიღებთ, რომ ინსტრუმენტებს ვცვლით და ყველაზე მთავარ ინსტრუმენტს, საკუთარ თავს, არაფერს უშვებით. საკუთარ თავს უნდა გაუკეთოთ აპგრეიდი, იმიტომ რომ ცხოვრება ძნელდება, ჩვენ კი იგივენი ვრჩებით. უფრო უარესი, პირიქით პრიმიტივიზაცია ხდება. ადამიანები, როდესაც დეგენერატიული ცვლილებები ხდება, პროგრამის ნაწილებს განდევნიან. სულიერება განდევნა ადამიანმა. სამწუხაროდ ახლა ძირითად სექტებია მთელ სამყაროში. ალბათ მალე ყველაზე მთავარი კოლექტივი სექტა იქნება. და მეორე, მორალი გადააგდო ადამიანმა. მორალზე თქვა უარი, რაც ხდება, ვერ შევადარებთ 20 წლის წინანდელ მორალს სამწუხაროდ. ძალიან პირობითია მორალი. ამიტომ როდესაც უყურებ ახალ გაზდებს, მე მეშინია, არა იმიტომ რომ ისინი სხვანაირები არიან და გაჯეტები აქვთ, არამედ იმიტომ რომ ისინი სხვანაირად ხედავენ, სხვანაირს ხედავენ სამყაროს, არა ისეც როგორიც არიან. და რაც უფრო ნაკლებად ემთხვევა შენი წარმოდგენა სამყაროზე, ამ რეალურ სამყაროს, მით უფრო ძნელია ცხოვრებაში ადაპტირება. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესოა ჩვენს მაყურებლებს. наше интервью ჩვენი ინტერვიუ და თქვენი დიალოგი ბევრ კითხვაზე პასუხს მისცემს, გასცემს. რა გავაკეთოთ? განვითარდით. აღარ დაგაკავებთ. პირიქით, თქვენ მადლობა და დიდი მოკითხვა საქართველოს. ჩვენს ნაცვლად კიდე მარაული დალიეთ რომ ჩახვალთ. აუცილებლად. უდიდესი მადლობა, ბედნიერი ვარ. ჩემ თავის ზღაპარში მგონია, არ მჯერა საკუთარი თვალებით. ასეთი გამოთქმა არის, რომ ჩვენ გავჩნდით, რომ ზღაპარი რეალობად ვაქციოთო. ახლა კი ამბობენ, რომ ჩვენ გავჩნდით, რომ კაფკა გავხადოთ რეალობა. ან ამბობენ ხოლმე, რომ ჩვენ გავჩნდით, იმიტომ რომ ზღაპარი მტრად ვაქციოთ. მოდი, გავაკეთოთ, გადავაქციოთ ზღაპარი რეალობად. მადლობა.